ეჭდა ზანებელში არის ჰობიტები ყველამ ვიცით. კი ბატონო. თითქოს ყველაზე უმნიშვნელო, მაგრამ უწეო, მაგრამ ყველაზე მნიშვნელო საბოლოო. მან განადგურეს ის სიძლიერე, კი ბატონო. ბეჭედი. ბოროტი ძალის სიძლიერე. თუ კი სოფლიო ისტორიაში საქართველოს რამეს გავს, აი ჰობიტს გავს, კი ბატონო. ჰობიტს გავს, რომელიც აი ბეჭედების ზანებელს ანადგურებს. აი ეს მე გონია რომ ჩვენ ხო ესეთი მოდელი ვიყავით. ჩვენ რატომ ვიყავით ესეთი საზოგადოება, რომელიც აი ერთმანეთთან სულ ეს ანტაგონისტთან. იმიტომ რომ ვიყავით რაღაცა ლაბორატორიული ვირთხასავით ვიყავით. თორე ბუნებრივად საზოგადოება ნორმალურ საზოგადოებაში თუ არ არის ეს გარეჩარებები, ესეთი მდგომარეობა არ არის ხოლმე. იქ შეთანხმებების კულტურა გაცილებით მაღალია ვიდრე NGO და ზოგადად ის ინსტიტუტები აწარმოებდნენ რაც იყო. ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ფროდოს მდგომარეობაში, რომელსაც უჭირავს ეს ბეჭედი და რომელსაც უნდა ჩააგდოს, ესე იგი, ეს ბეჭედი ვულკანში, ხო. აქ თავარი მომენტი რა არის? თავარი მომენტი არის ის, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ქართველებს გვაქვს ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც ბევრ ხელისუფლებას არ ქონდა. აი მაგალითად, შეურაძე ვერ მიხვდა, თუ კი ქართველი ადამიანი მიხვდა რას ნიშნავდა ეს სოროსი და ეგრევე ანტაგონისტურად იყო განწყობილი და შევარაძემ დაიწყო ესეთი ლაპარაკი. ქართველი ხალხი გადარჩა, შევარაძის მთავრობა ვერ გადარჩა, ხო? კი. მე მგონია რომ ქართველ ხალხს ძალიან კარგი თავიდანვე ინსტინქტურად ძალიან კარგად არ მოწონდა, კი ბატონო. არ მოწონდა, ეგრევე არ მოწონდა, ხო? კი, კი, რაღაცა არ მომწონდა. ხო, არ მესმის რა იყო ეს. ხო, მაგრამ რაღაცა მაინც არ მომწონს, ხო? აი მომენტი იყო. ინსტინქტურად არ მომწონდა. ვერის ორგანული რეაქცია. ხო, ხო, გასაგებია. აი ეს ორგანული რეაქციებს თუ ჩვენ დავაკვირდებით, აღმოვაჩენთ რომ გრძელვადიან პერსპექტივაში სწორ გადაწყვეტილებებს იღებს ქართველი. და ეს არისო ლიბერალიზმისადმი, როგორც ასეთისადმი მიუღებლობა. არისო, არა, ეგ მიხვდნენ რომ მიდარი ტიპი ფუსაკ ხარჯავს. ყველა მიცის რომ უფასოდ ეგრე არ არის რა. და ძალიან იმის მიუხედავად მათ ხე არანაირი იდეოლოგიური ისეთი რაღაც წინააღმდეგობა არ გაუწევია ქართულ ხალხს. არ უთქვია რომ აჰ არ შემოვიდეს. ხდებოდა, აი რაღაცნაირად ინსტინქტურად ხდებოდა რომ რაღაცა ცუდი რატო ხარჯავს გადამთიელი აქ ამდენ ფულს და უცებ მე იცის კაცო ეს იცოდა სოროსი რა მაიმუნიც არის. ვალუტებს რო ანგრევდა, ქვეყნებს რო ანგრევდა და ამაში რო იღებდა იმ შემოსავალს ეგ იცოდა ძალიან კარგად რა. აი ეს სისტემა, ამ სისტემას, ეგ სისტემა ხა ქართულ ადამიანს უჭირავს ხელში. აი ეს რაღაცა ენჯეოკრატია თუ რაღაცა და ეხლა უბრალოდ არის ის მომენტი რომ შეიძლება რაღაცები აი ფროდოს გახსოვთ რომ უჭირდა ამ ბეჭედის გადაგდება, შეიძლება რაღაცე მიზეზების გამო, იმიტომ რომ სული დაომახინჯა იმ ბეჭედმა, გახსოვს ეს მომენტი არის. უჭეს გადაგდება, მაგრამ გადააგდებს ამ ბეჭედს, რასაც ქვია ენჯეოკრატია. მე ამაში დარწმუნებული ვარ, ეს შეიძლება იყოს ბევრისთვის რაღაცა მტკივნეული, მაგრამ ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ხუთი რაღაცით იმართება ქვეყანა. და ჩამოთვლი ამ ხუთ რაღაცას. პირველი ეს არის ენჯეოკრატია, როდესაც უცხოელების ხელშია. მეორე ესაა მედია, როდესაც უცხოელების. კი ბატონო. მესამე ეს არის არჩევნების ჩატარების წესი და მთელი ეს ინსტიტუტები ალტერნატიული დაცვლა ისა ეს არის, როდესაც უცხოელების ხელშია. მეოთხე როდესაც პროკურატურა და სასამართლო უცხოელების ხელშია. ეს უნდათ. და ბოლო რომელიც არ გამოდე, როდესაც მართველი გუნდი შიგნით არის მუდმივად გახეთქილი. კი ბატონო. აი ეს ეხლა არ არის. აღარ არის. შეურაცხმლობის დროს იყო ყველა.